როგორც იქნა გამართა Apple-ის პრეზენტაცია, რომელსაც მილიონობით ადამიანი ელოდა მსოფლიოს გარშემო. დიახ, მეც ველოდებოდი დიდი ინტერესით, ასევე როგორც ბევრი თქვენგანი. გამარჯობა, მე ვარ დიმიტრი და ეს არის ბიბლოგი. დაიწყოთ. პრეზენტაცია დაიწყო ემოციური ვიდეო რგოლით, სადაც ნაჩვენები იქნა რამოდენიმე ადამიანი, რომლებიც Apple Watch-მა გადაარჩინა და მისცა საშუალება ეზეიმათ თავიანთი კიდევ ერთი დაბადების დღე. კერძოდ კი საქმე იმაშია, რომ Apple Watch-მა დროულად აღმოუჩინა აღნიშნულ პირებს სხვადასხვა დარღვევები გულის მუშაობასთან დაკავშირებით და გამოიძახა სასწრაფო დახმარება. დიახ, ეს ის ფუნქცია, რომელიც უმეტეს ქვეყნებში არ მუშაობს, მაგრამ შეერთებულ შტატებში სიცოცხლის გადარჩენაც კი შეუძლია. ამის შემდეგ ტიმ კუკმა გვითხრა, რომ დაანონსებული იქნება ორი პროდუქტი: ახალი მეცხრე სერიის Apple Watch-ი და ახალი iPhone-ი. დაიწყეს კი სწორედ ჭკვიანი საათით. მეცხრე Apple Watch-მა მიიღო ახალი ჩიპი S9, რომელიც გაზდის მუშაობის სიჩქარეს 30%-ით მის წინამორბედთან შედარებით. ახალი ჩიპი იქნება უფრო ენერგოეფექტური და გაჯეტი იმუშავებს 18 საათამდე ერთი დატენვით. ასევე გაიზარდა Siri-სთან ურთიერთობის ეფექტურობა. კარნახის მექანიზმი 25%-ით უფრო ზუსტი გახდა და ასევე შეგიძლიათ დამატებითი RAM იკითხოთ ჯამთელობის მონიტორინგთან დაკავშირებით. მაგალითად, "Hey Siri, როგორ მეძინა გუშინ?" ან "როგორი პულსი მქონდა სეირნობისას?" ეს ძალიან საჭირო რამეა, აქამდე ნეტა როგორ ცხოვრობდით. Okay. Bye bye Siri. ნეტა როგორ ვარსებობდით აქამდე ამის გარეშე? რა სიტყვი გოგა. რაც მართლა სასარგებლოა, Siri-ს დაემატება რამოდენიმე ენა. გაუმჯობესდება ურთიერთქმედება გარშემო მოწყობილობებთან, მაგალითად ისეთებთან, როგორიც არის ტრენაჟორი ან გადახდის ტერმინალი. WatchOS 10-ის მეშვეობით საათმა მიიღო name dropping-ის ფუნქცია, რაც გაძლევთ საშუალებას შეხებით გააზიაროთ კონტაქტები. საათმა ასევე მიიღო ახალი ჩიპი U2, რომლის მეშვეობით შეძლებთ მონახოთ თქვენი iPhone-ი. საათი მიგითითებთ მიმართულებას და მიახლოებასთან ერთად ვიბრაციით განიშნებთ, რომ ახლოს ხართ. ხოლო ჰომპადთან მიახლოებისას საათი შემოგთავაზებთ მუსიკის ან სხვა სახის კონტენტის ჩართვას. Apple Watch-ის ეკრანის სიკაშკაშე გაიზარდა ორჯერ და მიაღწია 2000 ნიტს, ხოლო მინიმალური განათება, როცა საჭიროა, ჩამოდის 1 ნიტზე. ალბათ მისი მთავარი ნოუ-ჰაუ იქნება ორმაგი ტაპი თითებით, მაგალითად ზარის საპასუხოდ ან მის გასათიშად. ასევე იმუშავებს ტაიმერთან, მუსიკასთან და მაღვიძარასთან. შესაძლებელია ამ მოქმედებით ვიჯეტების გადაფურცვა. ეს გახდა შესაძლებელი ახალი ჩიპის, ჰეროსკოპის, აქსელერომეტრის და ახალი ოპტიკური სენსორის მეშვეობით. გვაქვს 5 ფერი ალუმინის ვერსიაში: ვარდისფერი, ოქროსფერი, ვერცხლისფერი, შავი და წითელი, ხოლო უჟანგავი ფოლადის ვერსიაში იქნება 3 ფერი: ოქროსფერი, ვერცხლისფერი და გრაფიტის. ბევრი დრო დაეთმო პრეზენტაციაზე ეკოლოგიას. Apple დაკვირდა, რომ 2030 წლისთვის მისი პროდუქციის 100% იქნება ეკოლოგიური მასალისგან აწყობილი. მეცხრე სერიის Apple Watch-ის სამაჯურები კი უკვე არის ეკოლოგიურად სუფთა მასალისგან და ის წარმოდგენილია რამოდენიმე ფერსა და დიზაინში. იქნება ასევე კოლაბორაცია Hermes-თან და ახალი დიზაინის სამაჯურები Nike-სგან. გამოჩნდა მოსალოდნელი Apple Watch Ultra 2-იც. აქაც იქნება ახალი ჩიპი S9, ორმაგი ტაპის ფუნქცია და ჩიპი U2. ახალი Ultra-ს დისპლეის ექნება განათების რეკორდული 3000 ნიტი. ეს ნამდვილად შთამბეჭდავია. ასევე მან მიიღო სპეციალურად მისთვის შექმნილი ახალი ციფერბლატი, სადაც უამრავ ინფორმაციას იხილავთ. მას ავტომატურად ჩაერთვება ღამის რეჟიმი, რადგან საათი აღჭურვილია სინათლის სენსორით. მისი ავტონომიურობა შეადგენს 36 საათს ჩვეულ რეჟიმში, ხოლო ენერგოდაზოგვის რეჟიმში 72 საათამდე გაძლებს. კორპუსი ისევ ისეთი დარჩა. ვიზუალური სხვაობა ფაქტობრივად ნულია, თუმცა მას აქვს ახალი ეკოლოგიური სამაჯური. Apple Watch-ების ფასები ისევ ისეთი რჩება, რასაც შეგვაჩვია Apple-მა ბოლო წლების განმავლობაში.
პრეზენტაცია გაგრძელდა iPhone-ებით. კერძოდ კი iPhone 15 და 15 Plus-ით. როგორც მოსალოდნელი იყო, მათ მიიღეს Dynamic Island-ი, ანუ იგივე დინამიური კუნძული, როგორც ეს იყო წინა წლის მხოლოდ Pro ვერსიებში. ახლა კი ყველას ექნება. Display Super Retina XDR გახდა უფრო ნათელი. კონტენტის ყურებისას ის აღწევს 1600, ხოლო მზეზე 2000 nits. ტრადიციულად იქნება დისპლეის ორი ზომა, 6.1 iPhone 15-ზე და 6.7 დიუიმი iPhone 15 Plus-ზე. ალუმინის ჩარშო ამჯერად იქნება მომრგვალებული კუთხეებში, რათა ხელი არ გეტკინოთ. აქაც გვაქვს 5 ფერი: ვარდისფერი, ყვითელი, ღია მწვანე, ცისფერი და შავი. ეკრანი კლავინდებურად დაცულია კერამიკ შილდით. ტელეფონები დაცული არიან IP68 სტანდარტით. iPhone-ი გაძლევს წყალში 6 მეტრამდე სიღრმეში 30 წუთის განმავლობაში. მისი კორპუსი არის გადამუშავებული ეკოლოგიური მასალებისგან. ძალიან მაგარი აპდეიტი კი სწორედ კამერებშია. როგორც ვარაუდობდით, ზუსტად ისე მოხდა. iPhone 15 და 15 Plus-მა მიიღო შარშანდელი ფლაგმანის 48 მეგაპიქსელიანი სენსორი. უკეთესი განათების მისაღებად პიქსელები ერთიანდებიან უფრო დიდ პიქსელში, რაც განაპირობებს უფრო მდიდარი და მკვეთრი ფერების მიღებას. ასევე ამ ტექნოლოგიის მეშვეობით შეგიძლიათ მიიღოთ 2-მაგი ოპტიკური ზუმი 12 მეგაპიქსელიან ფოტოზე. 2-მაგი ზუმი შეგიძლიათ გამოიყენოთ ვიდეოს გადაღებისას. ასევე ძალიან კარგი სიახლე ის არის, რომ Cinematic Mode-ში შეგიძლიათ ვიდეოს 4K გაფართოვებით გადაღება. პორტრეტის ხარისხიც გაცილებით გაიზარდა. ასე უფრო კარგ სურათებს მიიღებთ დაბალი განათების პირობებში. ხოლო ალგორითმმა ისწავლა ცხოველების გარჩევა პორტრეტის რეჟიმის გამოყენებისას. 15-მა და 15 Plus-მა მიიღეს შარშანდელი პრო ვერსიების უძლიერესი ჩიპები 1016 ბაიონიკი. რა თქმა უნდა, ეს აიყვანს მათ უფრო მაღალ დონეზე. მათ ასევე მიიღეს ახალი ჩიპი U2, რომელიც უფრო ეფექტურად დაგეხმარებათ საათის ხუსასმენის ან AirTag-ის მონახვაში. ასევე სხვა iPhone-ის მონახვაშიც, მაგალითად თქვენი მეგობრის, რომელმაც გაგიზიარათ თავისი გეოლოკაცია. iPhone-ი აღიჭურა ახალი ხმის იზოლაციის სისტემით სატელეფონო საუბრებისას. მისი ჩართვა ძალიან მარტივია. I'm at the farmer's market. Do you want... Hang on, it's noisy here. Better? Great. Of course they have apples here. ხო მართლა, სატელიტური კავშირის მხარდაჭერა დაემატა შვეიცარიას და ესპანეთს. ეს ხომ ძალიან მაგარი ამბავია. ბულოცავ მათ სრული გულით და სულით. შეერთებულ შტატებში დაემატა საგზაო ასისტენტი. მაგალითად, მანქანა თუ გაგიფუჭდათ და იმ ადგილას არ არის ქსელის დაჭერა, შეგიძლია თანამგზავრული კავშირის ამცნოთ აღნიშნულ სამსახურს თქვენი პრობლემის შესახებ. ასევე ავტომატურად გადაიგზავნება თქვენი ლოკაციაც. ასევე როგორც ვარაუდობდით, ყველა ახალმა iPhone-მა მიიღო USB-C პორტი. ასევე როგორც მეორე თაობის AirPods Pro 2-მა, რომლის кейსი განახტა და აქაც ამიერიდან USB-C იქნება. შეგიძლიათ კაბლის მეშვეობით დატენოთ AirPods-ები პირდაპირ თქვენი iPhone-იდან. თურმე კიდევ არსებობს სადენიანი AirPods-ები და დიახ, მათაც მიიღეს Type-C. iPhone-ი დაიმშვიდობა თავის საფირმოთ ყავის кейსებს და გადავიდა ეკოლოგიურ სილიკონზე. დიახ, დიახ. ამ პრეზენტაციაზე, როგორც უკვე გითხარით, ძალიან დიდი დრო დაეთმო ეკოლოგიას. iPhone 15 და 15 Plus-ის ფასები კი უცვლელი დარჩება. ახლა კი გადავიდეთ ყველაზე გემრიელზე, Pro ვერსიებზე. ვერსიებმა მიიღეს ტიტანის ჩარჩო, რომელიც არის გაცილებით გამძლე, მაგრამ ამავდროულად უფრო მსუბუქი თავის წინამორბედთან შედარებით. ჩარჩო ეკრანის ირგვლივ გათხელდა, თუმცა ამის მიუხედავად დიაგონალი იგივე დარჩა 6.1 Pro და 6.7 ინჩი Pro Max-ის შემთხვევაში. გვაქვს ტიტანის 4 ფერი: შავი, თეთრი, ლურჯი და ნატურალური ტიტანის ფერი.
ახალი ჩარჩო იძლევა საშუალებას უფრო მარტივად დაიშალოს iPhone-ი, რაც ხელს შეუწყობს მის უფრო მარტივ რემონტს. ასევე როგორც მოსალოდნელი იყო, უხმო რეჟიმის ღილაკი შეიცვალა და მის ნაცვლად მოგვევლინა მრავალფუნქციური ღილაკი, რომელზეც თავად შეგიძლიათ დააყენოთ რამოდენიმე ფუნქცია. რა თქმა უნდა, Apple-მა იზრუნა იმაზეც, რომ უხმო რეჟიმის ჩართვა გამორთვა დაეტოვებინა და სწორედ ამ ღილაკზე დატოვა. დიდხნიანი დაჭერით ჩაირთვება ან გამოირთვება უხმო რეჟიმი. ამას ეკრანზეც ნახავთ და ასევე იგრძნობთ მცირე ვიბრაციით. აღნიშნულ ღილაკს შეგიძლიათ მიანიჭოთ რამოდენიმე ფუნქცია: კამერა, დიქტოფონი, შორტკაცი და კიდევ სხვა. Pro ვერსიებს დაამშვენებს ახალი ჩიპი Apple A17 Pro, რომელიც შესრულებულია ახალი 3 ნანომეტრიანი ტექ პროცესით. ეს არის პირველი მსგავსი ჩიპი ინდუსტრიაში. აღნიშნული პროცესორი გახდა უფრო ენერგოეფექტური, სწრაფი როგორც ყოველდღიური მოხმარებისას, ასევე რენდერინგის დროს და თამაშების გაშვებისას. მარტივად რომ თქვათ, მისი ეფექტურობა გაიზარდა 20%-ით წინა წლის A16 Bionic-თან შედარებით. დაემატა ასევე Ray Tracing-ი. გრაფიკის წარმადობა ჩართული სხივების ტრასირებით რჩება 30 FPS-ზე, რაც წინა წლის პროცესორთან შედარებით 4-ჯერ უკეთესი მაჩვენებელია. iPhone 15 Pro და 15 Pro Max-ი გახდება საუკეთესო gaming smartphone-ი. ყოველ შემთხვევაში ასე წარმოგვიდგინა Apple-მა. დაანონსდა ისეთი თამაშები, როგორიც არის Division-ი, რომელიც ოპტიმიზირებული იქნება iPhone-ზე. დიახ, ეს არ იქნება მობილური ვერსია, არამედ გექნება სრულფასოვანი თამაში თქვენს მობილურში. წლის ბოლოსთვის არის დაანონსებული Resident Evil Village და განახლებული ლეგენდარული Resident Evil 4. ეს ნამდვილად ძალიან მაგარია და შთამბეჭდავია. მე დიდი თაყვანისმცემელი ვარ აღნიშნული თამაშების. თუმცა ეს ყველაფერი არ არის. 2024 წლის დასაწყისში Ubisoft-ი გამოუშვებს ახალ Assassin Mirage-ს iPhone-ისთვის. ახლა კი კამერებზე ვისაუბროთ. ძირითად კამერებზე პიქსელების რაოდენობა არ გაზრდილა და ისევ 48 მეგაპიქსელს შეადგენს. თუმცა სენსორის ზომა გაიზარდა, რაც უფრო მდიდარი ფერებით გადაღების საშუალებას მოგცემს. გაუმჯობესდა ღამის რეჟიმიც და ის უფრო დეტალური და მკვეთრი გახდა. ასევე დააპდეითა ღამის პორტრეტის რეჟიმიც. iPhone 15 Pro-ს დარჩა 3-მაგი ოპტიკური ზუმი, ხოლო Pro Max-მა მიიღო ახალი უფრო ფართო ობიექტივი 5-მაგი ოპტიკური ზუმით. დიახ, ამჯერად Pro და Pro Max შორის მხოლოდ ზომა არ იქნება განსხვავება. გაუმჯობესდა ასევე 12 მეგაპიქსელიანი ultra-wide სენსორი, რომელსაც აქვს მაკრო ფუნქცია. რა თქმა უნდა, ახალ slightning-ის ნაცვლად გვაქვს USB-C 3.0, მონაცემების გადაცემის სიჩქარით 10 გიგაბიტი წამში. ამიერიდან უკვე შეგიძლიათ პირდაპირ გაგზავნოთ გადაღებული 48 მეგაპიქსელიანი RAW კადრები Mac-ში გადაღებისთანავე. ასევე პროგრეს ვიდეოს გადაღებისას შეგიძლიათ შეაერთოთ გარე მყარი დისკი iPhone-ზე და პირდაპირ მან შეინახოთ 4K 60fps-ით. ეს ძალიან მაგრა დაეხმარება მათ, ვინც იღებს სერიოზულ კონტენტს და პროფესიონალურად მუშაობს iPhone-ის კამერასთან. iPhone 15 Pro და Pro Max შეუძლია Spatial Video-ს გადაღება. ეს არის ერთგვარი მოცულობითი ვიდეო ფორმატი, რომელიც შემდგომ Vision Pro-ში ჩართვისას შეგიქმნით, ასე ვთქვათ, 3D ეფექტს. iPhone 15 Pro-ს ფასი უცვლელი $999 რჩება, ხოლო Pro Max-ის ფასი მოსალოდნელად გაიზარდა და შეადგინა $1099. თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ მისი მინიმალური შიდა მეხსიერება გაიზარდა 256 GB-მდე და არ დაგვაუწყდეს, რომ მხოლოდ Pro Max-ის ვერსიებში გვაქვს 5-მაგი ოპტიკური ზუმი. პრინციპში სულ ეს არის. მე პირადად ამას განსაკუთრებულ upgrade-ს ვერ დავარქმევდი თან იმის ფონზე, რომ iPhone 13 და 14 Pro ჯერ კიდევ ძალიან მაგრად გამოიყურება. ამ მომენტისთვის მეტი არ ვიცი, რისი თქმა შეიძლება. დაველოდოთ, ალბათ მალე ჩამივარდება ახალი iPhone-ი ხელში და აუცილებლად გავაკეთებ მაგაზე ვიდეოს და ჩემ აზრს გაგიზიარებთ. თქვენ კი არ დაგავიწყდეთ ჩვენი ახის გამოწერა, რათა არ გამოტოვოთ ის ვიდეო და ასევე სხვა უამრავი საინტერესო ვიდეოები. გამოგყვებით Instagram-ზე და TikTok-ზე. მათ მულებს დაგიტოვებთ აღწერაში. ასევე დაალაიქეთ ჩვენი Facebook გვერდი. ჩვენი ბლოგის პარტნიორია ტექნიკის ონლაინ მაღაზია ბიონი. დღეისათვის კი სულ ეს იყო. დაელოდეთ ჩვენს ახალ ვიდეოს და იყავით ჩართული.